Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ შორის პარტიაში გამჭვირვალე პროცესებს. Როდესაც ბრალდება საფუძველი ბრალდების არის ის, რომ ვიღაცა გარედან რაღაცას აკეთებს და მონაწილეობს პროცესის მართვაში, იქ მანიპულაციის საფრთხე რა თქმა უნდა იქმნება. Თქვენ ამ შემთხვევაში, როგორც ერთ-ერთი კანდიდატი შტაბის წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში ხაბეიშვილის მხარდამჭერი, რა მექანიზმები მიგაჩნიათ, რა გარანტიები არსებობს იმისათვის, რომ ყველა ის თუნდაც ობიექტური ეჭვი, რომელიც შეიძლება არსებობდეს, პარტიის შიგნით ან პარტიით მანიპულირებისა, იმ პირების მხრიდან, რომლებიც საჯაროდ არ არიან პოლიტიკაში ჩართული, შეიზღუდოს, გაკონტროლდეს და ეს ასე არ მოხდეს. Იცით რა, გიორგი, ჩვენ ეხლა აი ამ აღნიშნულობანი აღნიშნოთ, რომ ოპოზიციაში და ასე ძალიან რთული ავტორიტარული რეჟიმის პირობებში მყოფ ოპოზიციის პარტიაზე ვლაპარაკობთ ეხლა. ხო, ნუ აი ზუსტად მაგის თქმა მინდოდა, აი ამ აბსურდულ დისკუსიაში სამწუხაროდ შეგვითრია იმ ნახევრად ქოცური დავარქვათ, იმიტომ რომ თლათქოცები არ არიან, ჩვენი თანაპარტიელები იყვნენ, არიან და დარწმუნებული ვარ მომავალშიც იქნებიან, უბრალოდ არასწორი საარჩევნო კამპანიის მეთოდები აირჩიეს და გზა აირჩიეს, როდესაც საუბრობენ თურმე ჩვენ პარტიაში არის მანკიერებები, არაფორმალური გავლენების და მართველობის სურვილები, რანაირად რა არაფორმალური მართველობა, როგორ ადარებ ბიძინა ივანიშვილს, რომელიც ქვეყანას სახელმწიფოს მართავს მთელი სტრუქტურებით და ჩვენ სამეგობრო გუნდს ყოფილს თუ ახალ შემოერთებულს თუ ძველს თუ 2000-იანი წლების დასაწყისში საბუთაღებულ ნაციონალს, რომლებიც ერთი სამეგობრო, ერთი გუნდი ვართ და გვინდა რომ ჰორიზონტალური მართველობაც იყოს მათ შორის, აი ესეთ დემოკრატიულ არჩევნებს ვატარებთ, ესე ვთქვათ, ლიდერშიპის თავმჯდომარის დონეზე, რეგიონებშიც ამ ტიპის არჩევნები გვექნება, პოლიცსაბჭოები, რეგიონალური პოლიცსაბჭოების შექმნის იდეა გვექნება და გუშინ ამის პრეზენტაცია გააკეთა სწორედ ლევანმა იმ დისკუსიაში, კონფერენციაში, რომელშიც მონაწილეობას იღებდა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად. ამის შეთავაზება გვინდა. ეს არის ცივილიზაციური არჩევნები, რომ პარტია ჰორიზონტალურად გამჭვირვალეთ და როგორც ერთიანი გუნდი საბოლოო ჯამში, როდესაც გადაწყვეტილება მიიღება, ყველა იყოს ჩართული იმ დასახული ამოცანების განხორციელებაში, რასაც გუნდი გამჭვირვალეთ გადაწყვეტს. Ra araformaluri gavlenebi ristvis unda gindodes ai magalitat magalitat naqopias gadaqenebistvis ai konkretuli kitva da magaliti maqs naqopias gadaqenebistvis svata shoris minda kitkhot aeroportis trasaze ik baton kobastan mevitsi ro tven kievshi mankanis upleba kievshi ertat moatsileobdit chekhodrebshi moukari tvali siuzhet batoni kobats iqo rotsa tken khatia dekanoidze da kidev erti tken deputati moatsileobdo batoni koba iqo baton koba me gavetsani რადიო თავისუფლებისთვის მის მიერ მიცემულ ინტერვიუს იქიდან გახდა ეს ცნობილი, რომ მან თქვა, რომ ის ორჯერ შეხვდა დავით კეზერაშვილს. ნაყოფიას გადაყენების მოთხოვნასა და ნაყოფია კეზერაშვილს შორის ამ ტიპის ურთიერთობებს შორის რა კავშირი და რა ხიდი არსებობს, ესე აგვიხსენით, რომ გავიგოთ ბოლოს და ბოლოს. Ხო, აი იცით როგორ არის, ჯერ დაიწყეს იმით, რომ მთელი პრობლემა დათო კეზერაშვილთან შეიქმნა მას მერე, რაც ნაყოფიას გადაყენება მოითხოვავ. მაგრამ თქვენ ძალიან სწორად დაუსვით შეკითხვა და ეხა პარტიის ლიდერს, თავმჯდომარეს ყველაზე მეტად და კარგად უნდა ესმოდეს, რომ პარტიის გაკონტროლება, დათრევა ხელში ჩაგდება თუ გინდა, სწორედ საკრებულოებში უნდა ყავდეს შენი წევრები, იმით რომ ჩვენ 500-ზე მეტი საკრებულოს წევრი ყავს. რა არის 20-25 დეპუტატი თუ 500-ობით სხვადასხვა შენი რეგიონებში შენი ასე ვთქვათ მეგობრები თუ მხარდამჭერები, რომლებიცაც ამ სიებში ჩაწერ და გაიყვან. რატომ არ ქონდა მაშინ დავით კეზერაშვილს ან ვინმე სხვას ამის სურვილი, რომ საკრებულოებში ან თბილისის საკრებულოში რატომ არ დაკომპლექტებისას ერთი კაციც რო არ შეუთავაზებია თუ ჩაუწერია მთლიანად ბატონმა ნიკამ დააკომპლექტა ის სიაც, ხო? მაშინ რატო არ იყო მცდელობები ჩარევის, რომ პარტია გააკონტროლოს? ეხლა ამაზე აპელირებენ და ეს მოყავთ მიზეზად განხეთქილების, იმიტომ რომ ის პირველი მიზეზი პრაქტიკულად ჩაეფუშათ, იმიტომ რომ გამოვიდა კობანაყოფია თვითონ ამბობს, რომ ბოლო თვენახევრის განმავლობაში ორჯერ შეხვდი დავით კეზერაშვილს და ძალიან საქმიანი და მეგობრული და ნორმალური საუბარი და დიალოგი ჰქონდაო. დღეს ამას აღარ ახსენებს, იმიტომ რომ
practiculat gacarțcălda izbraldeba. Ise verogorț gacarțcălda momovalși, ramodinime viraši, izbraldeba, egrețodebuli, roturme partii izhelși, ceagdeba, da gacontroleba, da raunda meiro, rua controle, pan partii zamiti ra, ra sarge beliga, pizina Ivanișultan, bzolis, tauri, instrumenti, da iaragia, espartia, schuaki, iaraperi, pasuhizgeblobi, stresis, represie și moholis, da bzolis, tundat fizicuris, garda, schua, sakme, șen am opozițiul partia și Ivanișulis regim spirobe și argac. Riscăl și ceac de bază și elibă lamob de ragați logica Honda Icos. Adamia, ragați stuiți Honda unde des. Corporația ragața emis martueloba icneba es business, ei ra business e sari. S-a bugetul da finanțeba roax, romelț valepsi stumreps, dar amodene mi-a teul, ciuen se zăt cu centralul opisit, tanam șomel, schel pasuat zleut. Am s-a bugetul da finanțeba stuiți, bzuisul în me. Mihutit ai rogori atstenilia, samțuharot. Sau probe ni se dragața moțcanilat, handa, magam, logicidan, absolut urat amorat.